Eso dan tavarele rom Espanitis nagrebis gulshematkirebi vart romeli davamartsats uram perimetris sin sagardelos nagrebom soplios nomer pirlo guns tu igi shezdebs kidev ertkhal tavisi eseti ai memgori zalem mishnovan titulis moboebas es ikneba chventvis didi kompliment ise rom ekhla chartot Skype-i tengis bachkorie da ratkma unda mogiqeba imis shesageb tu rakhdeba sapragi chovo terorizmis shesageb araperi ar gvisaobro მოგესალმებით ბატონო ჯამლეთ, დიდი მადლობა. მივესალმებით ძალკე თქვენ სტუმრებს, ბატონო უგუჭას მიხარია რომ უკეთესად არის. ჩემი ხმა ხომ ისმის კარგად? კარგად ჩამხარ, კარგად ისმის, უფრო უკეთესად ვიდეა კარგად. დიახ. მივესალმებით აბრძოლავ ჩემ პრეპარატს და მეგობარს და განსაკუთრებით თუ არ გეწყვეტთ მივესალმებით ბატონ კახის ლეგენდარულ სპორტსმენს, მე მას მისი პირადი ვალი დროს ჯარშა ნოემბერში როცა მოხდებოდით საბერძნეთში წალბურთის მსოფლიო ლიგის მატჩზე საბერძნეთ საქართველოს შორის, როცა ქუჩებში დამირახავდნენ ჩემი ატრიბუტიკით, რამდენიმე ბერძენმა დამპატიჟა თავის კაფეში, რესტორანში და გვიმასპინძლეს კახის ხატრით ჩვენ. ვალია შენი კახი. დიახ, დიახ. მე ვალში არ დარჩები, ეს ხუმრობით რასაკვირველია. Didi სიყვარული და პატივისცემით მივესალმები თქვენ დიდ აუდიტორიას, სატელევიზიო აუდიტორიას, რომელიც არის საქართველოში და უცხოეთში. უკვე თითქმის ერთი კვირაა, რაც მიმდინარეობს ევროპის ჩემპიონატი. პარიზში და ზოგიერთ სხვა ქალაქში იქ ის მაინც და მაინც არ ინძრება, რადგან პარიზელების უმეტესობა და ზოგიერთ სხვა ქალაქის მოსახლეობის უმეტესობა უფრო შეწუხებულია სხვა საკითხებით, უსაფრთხოების თემით. დროის დეფიციტი გვაქვს, თენგო, დროის დეფიციტი გვაქვს და ძალიან მოკლედ თვითონ საფეხბურთო მოვლენების შესახებ. დიახ, დიახ. პარიზში შეხვდი ბატონ ლაშა თაბაგარმა შემახორა ჩემმა კოლეგამ ჟურნალისტმა, რომელიც როგორც მე აკრედიტებული ვარ ევროპის ჩემპიონატზე ოფიციალურად უეფას მხრიდან. პარიზში შეხვდი საქართველოს ნაკრების ყოფილ ძნელს ალენ ჟირეს, ცნობილ ფეხბურთელს. მასთან ერთად იყო რაიმონ დომენეგი, საფრანგეთის ნაკრების ყოფილი მწვრთნელი და ჟირესმა ჩვენთან ძალიან ბევრი ილაპარაკა საქართველოზე, აღნიშნა რომ საქართველოში ყველაზე დიდი თანამდებობა არის თამადა, ისაუბრა საქართველოს ნაკრებს და ყველა ფრანგი გვეკითხება რატომ ვერ არ მონაწილეობთ საფრანგეთში, ასეთი კარგი გუნდი ყოლიათ რომ ესპანეთს მოუგეთ. ჩვენ პასუხობთ, ჩვენ კონკურენტ გარეშე ვართ, რადგანაც ევროპის ორგზის მოქმედ ჩემპიონს ესპანეთი დავამარცხეთ მადრიდში, ამიტომ ჩვენ ევროპის ჩემპიონების უფრო მაღლად გავართ. ეს ხუმრობით რასაკვირველია, ყველა აქვს დიდი იმედი, რომ როდესღაც ან 2020-ში, ან 2024-ში საქართველოს ნაკრები მოხვდება ევროპის ჩემპიონატზე. მარსელში, პარიზიდან განსხვავებით, იგზონ რომ აღდგა ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის მატჩები, მთელი ქალაქი და ნიცაც და მარსელი ცხოვრობს ფეხბურთით. ახლა მე ვიმყოფები ნიცის ერთ-ერთ გარეუბანში. საჭირო აღნიშნოთ, რომ ბევრი ორგანიზაციული ხარვეზი იყო ამ ჩემპიონატის დროს და ამაზე ბევრს წერს ფრანგული და ევროპული პრესა. ხშირი დაგვიანებები, ტრანსპორტის პრობლემები და ასე შემდეგ, მაგრამ თვითონ მატჩებზე არის არაჩვეულებრივი ატმოსფერო და მინდა აღნიშნა ისიც, რომ მიუხედავად მიღებული ზომებისა, მაინც მასპინძლებმა და საორგანიზაციო კომიტეტმა ვერ მოახერხეს რაიმე პატარა ინციდენტის აღმოფხვრა. იცით, რომ ნიცაში დაიღუპა ერთი უბედური შემთხვევის შედეგად ერთი ჩრდილოეთ ირლანდიელი ფანი. თემო, მე ხო გთხოვე, რომ არც ესე იგი, აი ესეთი შემთხვევების და მოვლენების შესახებ საუბარი არ გვინდა. ძალიან ცოტა დრო დარჩა, სამი წუთი დარჩა და მოკლედ ფეხბურთზე. მოკლედ ფეხბურთი, არ გვინდა არც ტერორიზმი და არც რაღაც გადასაგებია. საფრანგეთი ალბანეთის შეხვედრას ვესწრებოდით მარსელში. ფრანგებმა ბოლოს იცით, რომ ძლივს მოიგეს ეს შეხვედრა. 12000 ალბანელი ფანი მაყურებელი იყო ამ შეხვედრაზე ჩამოსული, როგორც უეფაში მამუკა კვარაცხელიამ მედია ოფიცერმა, რომელიც აქ მუშაობს როგორც თავისი მიმართულებით ევროპის ჩემპიონატზე, მან გვითხრა, რომ 12000 ალბანელი ფანი იყო ჩამოსული ამ მატჩზე. მიუხედავად მათი მხარდაჭერისა, ფრანგებმა ბოლოს მოახერხეს მატჩის მოგება, ეს მეორე მოგება, რომელმაც საფრანგეთმა ბოლო წუთებზე მოახერხა. სტადიონის ტერიტორიაზე ჩვენ ნახეთ ცნობილი ჰოლანდიელი ჟურნალისტი გუს ჰეტერშილდი, რომელმაც დიდი სიამაყით გვითხრა, რომ იგი პირადად ისროს საქართველოს ნაკრების და არმენის ვიტესის კაპიტანს გურამ კაშიას და ის არის არამარტო არაჩეული ფეხბურთელი, არამედ დიდი ცნობილი ადამიანი.
და აღნიშნა ამ ჰოლანდიელმა ცნობილმა ჟურნალისტმა, რომ მთელი ჰოლანდია დიდ პატივსაცემს გურამ კაშიას და მისი ხათრით ძალიან ბევრ ჰოლანდიელს უყვარს საქართველოს. ერთკის ვას დაგისვან თერგო, იმიტომ რომ დრო უკვე იწურება ის, რაც ჩემთვის არის განკუთვნილი და უბრალოდ მითხარი ახლა აი ამ თამაშების შემდეგ, რაც ჩატარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ უკონკურსოდ გამოდივართ საქართველოს ნაკრები, იმიტომ რომ ესპანეთს მოუგეთ და უბრალოდ ჩვენ არ ვიკადრებთ იმ ჩემპიონატში მონაწილეობა, სადაც ესპანეთი შესარჩევ ჯგუფში გამოდის. და ამიტომ მითხარი, რა მდგომარეობა, მოკლედ მითხარი, ვინ არის შენი ფავორიტი აი პირველი თამაშების შემდეგ და უკვე დასრულდა ის დრო, რომელიც ჩვენ გამოგვიყვეს. გასაგებია. რამდენიმე ინტერვიუს დროს, მათ შორის საფრანგეთის ტელევიზიასთან, მე არ ვიცი რომ ძალიან დიდი შანსი აქვს გერმანიის ნაკრებს, ეს ჩემი პროგნოზი და მე ყოველთვის საქართველოს ნაკრების შემდეგ ყოველთვის გომაგობდი საფრანგეთს, თუმცა საფრანგეთს ამ ჩემპიონატზე ძალიან გაუჭირდება. ერთ-ერთი მთავარ ფავორიტად მაინც ითვლება გერმანიის ნაკრები, იტალიის ნაკრები, ბელგიაზეც დიდი იმედები აქვს, მაგრამ პროგნოზი ეს არის ლატერია და ამიტომ ესპანეთი არ დამიკარგოს, ესპანეთი ჩვენ გულშემატკივრებს. არ ვიცი, ესპანეთს ჩვენთან წაგების შემდეგ დიდ დეპრესიაში იყო ესპანეთის ნაკრები, თუმცა ვიცით რა სიძლიერეს გუნდია და ბევრი კომაგი ყავს ესპანეთს და ესპანეთი ჩამოსაძლებელი გუნდი ნამდვილად არ არის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აი ეს წერტილი მე მგონი დროული იყო, რომ ესპანეთი არ არის ჩამოსაწერი გუნდი. და ახლა როგორც თქვი, დიდი მადლობა ჩემო თენგის, რა თქმა უნდა, მართლაც გენიალური პიროვნება თენგის ბაჭგორია, სპორტული ოჯახის პატრონი და ახლა ჩვენ მქონდა საუბარი ვიდრე გაცემა დაიწყებოდა, რომ თენგის ბაჭგორიას მეუღლე გახლავთ, ანზორ გაბიტაშვილის ქალიშვილი, იმ ანზორ გაბიტაშვილის, რომელიც ევროპის თასების მფლობელთა თასის მფლობელი გუნდის თბილისის დინამოს წევრი იყო, ექიმი მასაჟისტი და რომელსაც შერჩა საკუთრებაში ბურთი, რომლითაც ეს ფინალური მატჩი ჩატარდა. და მეტუმეტეს ერგუჯანო გუჯა ბერიშვილის მეზობელი და რა თქმა უნდა ამ სიტყვების შემდეგ რა არ გადავიდე მე ახლა ალავერდ გუჯა ბერიშვილი.